მოქალაქე ჩემთვის ნიშნავს იმას, რომ შენი ცხოვრებით, აქტიური ცხოვრებით და არა მარტო მეთვალყურეობით საზოგადოებისთვის სასარგებლო საქმე აკეთო, საზოგადოებასთან ერთად, თანამოაზრეებთან ერთად. ჩემთვის იყო მოქალაქე არის პირველ რიგში პასუხისგებლობა. მოქალაქეობა ნიშნავს მაშინ, როცა შენ გრძნობ პასუხისგებლობას და წახვიდე არჩევნებზე, მიიღო მონაწილეობა და შენი პოზიცია დააფიქსირო. მარტო არჩევნებით არ თავდება მოქალაქის ვალდებულებები და უფლებები. მან ასე უნდა გააკონტროლოს შემდეგ არჩეული ხელისუფლება და სწორედ ეს მონაწილეობა კონტროლში რა თქმა უნდა აძლევს საშუალებას მოქალაქეს შექმნას ისეთი ქვეყანა და ისეთი ფორმებით იმართოს ეს ქვეყანა, რომელიც მას ყველაზე მეტად მიაჩნია. მოქალაქე აუცილებლად უნდა მონაწილეობდეს გადაწყვეტილების მიღების პროცესში იმისათვის, რომ ის ქვეყანა, რომლის მოქალაქეც ის არის, სწორ გზით მიდიოდეს. მაგალითად, ფოთი თვითმართველი ქალაქია, მაგრამ არის საპორტო ქალაქი იმ ბენეფიტებთან ერთად, რომელსაც ბაძლევს ჩვენ პორტი ქალაქს. გარდა ამისა არის სხვადასხვა პრობლემებიც. მაგალითად, ეკოლოგიური პრობლემები. ეს ეკოლოგიური პრობლემები რომ გადაიჭრას, ჯერ არის მოქალაქეთა აქტიური ნაწილი ჩაერთოს, მათ მიაწოდონ ინფორმაცია თემს და შემდგომ უკვე მოხდეს თემში გავრცელება ამ ინფორმაციების, რათა მოხდეს პრობლემის სწორად წარმართვა, მოგვარება. ან საერთოდ პრევენცია მოხდეს და პრობლემამდე არ მივიდეს საქმე. ასე რომ იყო მოქალაქე შენი ქვეყნის, არ ნიშნავს, რომ აი მოქალაქე ვარ და გათოთა. უნდა იშრომო, იბრძოლო, დაამტკიცო და ხელი შეუწყო შენი ქვეყნის განვითარებას.